გამარჯობათ, ამ ვიდეო ლექციაში გასწავლით როგორ გავაკეთოთ ამ საიტის მეშვეობით ფული. და ან აგიხსნით ან როგორ ხდება ეს ყველაფერი. პირიქით უნდა დარეგისტრირდეთ, შემდეგ ამ საიტს აქვს თავისი პროგრამა. დაინსტალირებთ და იმ პროგრამის საშუალებით რეკლამა ამოვარდება ბრაუზერზე და გადახვალთ რეკლამას და გირიცხებათ თანხა. ძალიან მარტივია. რაც მთავარია რეალური საიტია, რაღაც ძალიან თავიდან ძალიან მინიმალური თანხიდან იწყება და ნელ-ნელა უმჯობესდება, რა თქმა უნდა, რაც უფრო აქტიური მომხმარებელი იქნებით, მით უფრო მეტი თანხა დაგირიცხებათ. პირველ რიგში უნდა დარეგისტრირდეთ. მნიშვნელობა არ აქვს, ეხლა მე აქ რაღაც უბრალოდ შევიყვან emails, მაგალითად. თქვენ რაც გექნებათ შეიყვანეთ, რა თქმა უნდა, და კიდე აქტიური უნდა იყოს, კოდი მოვა იქ. ხო. დარეგისტრირდებით, შეიყვანთ ანონიმურად ისე. ეს მარტივია, რა თქმა უნდა, ახსნაც კი არ ჭირდება, მაგრამ მაინც განახებთ. თავიდან ბოლომდე. დიახ, დავრეგისტრირდეთ. ანუ მე ხა ეს უბრალოდ დავწერ ეს იმეილი, ანუ დარეგისტრირებული არის სხვა მომხმარებელი ამ იმეილით, ამიტომ სხვას დავწერ. მაგალითად. რა მნიშვნელობა აქვს? ერთი წამით განვაახლო. დავარეგისტრირებ. დიახ. დარეგისტრირების დროს აქ აუცილებლად მიუთითეთ როგორც მომხმარებელი. შემდეგ განახებთ, ხო, კიდე რა არის? აი ესეთი საიტია დაახლოებით, ანუ რა ხდება, რა ბრაუზერზეც იქნებით, ანუ რომელსაც ხშირად იყენებთ, უფრო სწორად, იმ ბრაუზერზე მოგიწევთ დაინსტალირება იმ პროგრამის. აგერ ოთხი პროგრამა არის, ოთხი ბრაუზერი არის. მაგალითად მე Google-ს ვიყენებ, Google Chrome-ს, ამიტომაც გადმოვწერ იმ პროგრამას Google Chrome-ში. დიახ, გადმოვწეროთ. მისცემთ უստანოვით расშირენია, ანუ პროგრამა. როგორც ხედავთ, იწერება. კიდე თანხის გამოტანა ხდება WebMon-იდან. შემდეგ შეგიძლიათ ეს WebMon გადაიტანოთ ქართულ ნებისმიერ ბარათში. ანუ ემონიზე შეგიძლიათ ოღონდ ქართული. დიახ, ეს დავაინსტალირე, როგორც ხედავთ აქ გაჩნდა ეს პროგრამა. შემდეგ უნდა ჩართოთ, ანუ შეხვიდეთ უფრო სწორედ საიტი და გააქტიურდება ეს პროგრამა. დიახ. როგორც ხედავთ, გააქტიურდა, ჯერ ახლა ყველაფერი ნულზე მაქვს. კიდე რა ხდება, სანამ ბანერზე გადავალ, რეკლამის ბანერს ახსნას, იქამდე ლიჩნი დანი შეხვალთ, ანუ იქ ნომერი აუცილებლად მიუთითეთ თქვენი. თანხის გამოტანის დროს SMS-ი მოვა. Skype არ არის აუცილებელი, მაგრამ შეგიძლიათ მიუთითოთ, ქვეყანა, ყველაფერი ესენი აუცილებელია. დიახ, სხვა ისეთი არაფერი არ არის აუცილებელი. გადავალ იმ პროგრამაზე. თქვენ როგორც ჩემთანაც, ანალოგიურად თქვენთანაც ესე იქნება ყველაფერი. დაინსტალირების დროს აქ კაპჩა რო აწერია, როგორც ხედავთ, უნდა იყოს მწვანედ. ნუ ახლა წითლად არის განთემული. შევიდეთ და დადასტურება უნდა. დიახ, არის მისცემთ. უბრალოდ რობოტი რო არ ხართ, უნდა დააფიქსიროთ ახლა ამას იტყვის. დიახ, შემდეგ დავაფიქსირებთ. სავარაუდოდ დიახ, მწვანედ არის ახლა უკვე, ანუ დიახ, აგერ, კარგი, საერთოდ კარგია.. ბატონი აგერანით, რომ ესეც დავადასტურეთ, დაგვრჩა რა. გაითვალისწინეთ ეს აუცილებლად, გააკეთეთ. კიდე რეკლამა რო ამოგვდოს უკვე მარჯვნივ კუთხეში არის ნასტროიკი და ანუ აქ რა ხდება, ორი მდგომარეობა არის: რეკლამა მარჯვენა კუთხეში, ანუ დაბლა და არის თვითონ ბრაუზერის შუაში. როგორც მე მაგალითად მეც შუაში მიყენია, ამიტომ მარჯვენე კუთხეში რო არის ძალიან იშვიათად გაგებს ბანერს, ამიტომ თანხას რა თქმა უნდა რაც იშვიათად გამოგიდებთ, იმიტომ რომ იმ თანხას ვერ გააკეთებთ, ხო და შუაში ხშირი არის, ასე რომ ვითითოთ შუა და შემდეგ გამოვიდით. ანუ ეს ავტომატურად შეინახავს. ეხლა როგორც ყველაფერი დაყენე, web emoni დაგჭირდებათ აუცილებლად, ანუ თუ უკვე აქტიური მომხმარებელი გახდებით და ის არის ფიქრობთ კიდე თავიდან ძალიან ცოტათ დაიწყებს მოგროვებას, მაგრამ მერე ნელ-ნელა აქტიური მომხმარებელი რო იქნებით, მით უფრო მეტ თანხას გამოიმუშავებთ ამ საიტის მეშვეობით. თქვენც თუ რა თქმა უნდა იცით რუსული ენა, გაეცანით საიტს და ბევრ რამეს ისწავლით აუცილებლად. სხვა ისეთი აუცილებელი არ არის. მთავარი ეხლა რეკლამა ამოაგდოს, რომ თქვენ გაჩნდოთ, თორემ მე თვითონ ვიცი. რეკლამა, ხო, კიდე რა უნდა გითხრათ, მაგალითად არანაირ მოქმედებას რო არ აკეთებდეთ, რეკლამა არ ამოვარდება, ამიტომ მაგალითად ფილმს უყურებდეთ ან რაღაცა რეკლამა არ შეგაჩუქებთ, დიახ, აგერ, როგორც ხედავთ, რეკლამა ამოვარდა. ეს მარჯვნივ ამოვარდა, მაგრამ ამბეგვარიც ამოვარდება შუაში. მე ახლა გადავალ უბრალოდ. დრო სჭირდება დაახლოებით 10 წუთი სჭირდება, რომ ანუ ახალი დარეგისტრირებული მომხმარებელი რომ იქნებით, სისტემაში გაეშვას მაინც და რეკლამა ამოაგდოს, შუაში იქნება რეკლამა. დიახ, როგორც ხედავთ, აი რეკლამაც ამოვარდა. აი ეს რეკლამა არის, დავაჭირ შემდეგ რეკლამაზე გადავალ, აქ ხედავთ 20 ითვლის, ანუ წამზომი არის, რაც უფრო დიდხანს იქნება რეკლამა, მით უფრო მეტი დაგერიცხებათ. ეხლა მე დავაჭერ, გადავალ და როგორც ხედავთ, წესით აქ უნდა დაირიცხოს. შევამოწმოთ. თავიდან, დიახ, თავიდან დაირიცხა, ანუ როგორც ხედავთ, ანუ ნახვა ერთი და შემდეგ რუბლი. როგორც ხედავთ, დაირიცხა. ყველაფერი მუშა არის, რაც მთავარი არ არის, ანუ რაღაც აფერისტობები ხშირად ინტერნეტში დევს ძალიან ბევრი რაღაც სულელეები, ხალხი ტყუილდება, ეს რეალურია, ანუ ხალხს გამოაქვთ თანხა, ძალიან დიდი ბევრი მომხმარებელიც არის დარეგისტრირებული და წინ, ანუ ამ საიტის მეშვეობითაც შეგიძლიათ თქვენი გაძლიერება, მე ანუ მაგალითად ახლა თუ თავიდან 10,000 გერიცხებათ, მერე შეგიძლიათ რომ 50,000 დაგერიცხოთ. როგორც ხედავთ, რეკლამები არის, თავიდან ერთია ჩვენა, მერე შიგ რაც უფრო მოქმედებებს აკეთებთ ბრაუზერში, მით უფრო მეტ რეკლამას აგდებს. შეგიძლიათ აქედან გამორთოთ, თუ შეგაწუხათ ამ რეკლამებმა გამორთოთ. თუ რამე ვერ გაიგეთ, აუცილებლად მომწერეთ ვიდეოს ქვემოთ დაწერეთ კომენტარებში, ამ ლინკს აუცილებლად სარეგისტრაციო ლინკს მოვაყოლებ ვიდეოს ქვემოთ, იხილავთ ამ ლინკს, დარეგისტრირდით. მთავარი წარმატებებს გისურვებთ. თუ რამე ვერ გაიგეთ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში და გასწავლით ამ ყველაფერს. რაც ამ ვიდეოს შეეხება და ამ საიტს. კარგად ბრძანდებოდეთ..